Ici maîtresse, un prestat fait pâté. Aïe, comme ça, je suis. Ah, ma soeur, d'être le style. Gismund? Qui veut ça, d'avoir de vue, de reste, Léa? Ici, Léa. Marto, je t'en chame, Léa, la barre. Машин ის გადმოვიდეს აქ და მეწავალ იქ. სხვა გზა არ გვაქვს და აქ უნდა გადმოვიყავით. რა კარგი აქ რომ დაგხვდი ელენე. ასეთ ფიგურებს დედაჩემი ეკეთებდა ციხეში. ორისგან. ციხეში? და განთავისუფლდეთ ამ წმეხეში. მერე წარსული ხო ჩვენი სიმდიდრეა. ჩემი პირველი წიგნი სხვადასხვა თქვენმა პარტიამ აკრძალა. ჩილის წარმებას საბჭოთა ხელისუფლებაზე. სამი ათასი წლის წინ ჩამარხული ჭურჭელია ესე ოქროს ძაფით აღადგინეს და ოქროს ზაფით უნდა გამთლიანო. ოქროს ზაფით? თუ გინდა იცოცხლო, წარსულს არ უნდა დაემონო. ოქროს ზაფით უნდა დააგერო.